საღამოში დობის დღის მთავარ ამბებს ტელეკომპანია გურჯიანი ჟურნალისტებთან ერთად მე თამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. ახლა ვნახოთ ანონსი. აქცია კახიფარში, რატომ აპროტესტებენ აქაურების საბავშვო ბაღში ვაჩნაძიანელი მენეჯერის დანიშნას? არ გვინდა სხვა სოფლელი, იმიტომ რომ ჩვენ სოფელში ხვალ განათლებული ახალგაზრდები. უმეტესი საზრი არის, რომ ბავშვები თქვათ არ მივყანოთ ბაღში. კაბლის საჯარო სკოლაში სასწავლო პროცესი განახლდა. შეუწყვილო ვისწავლე აზერბაიჯანის ძეგლებსა და სწავლობ კიდე. ისინი ჩემპიონები რო ქართულს ისწავლიან. სოფელი წყლის, გაზის, გზისა და ექიმის გარეშე ეს პრობლემების არასრული ჩამონათვალია, როდის ახსენდება ხორნაბუჯი ხელისუფლებას. არჩევნების დროს მოვლენ, ხმება აკრეფავენ, მერე წავლენ. დაპირებული ბუნებრივი აირის მოლოდინში, როდის მოგვარდება პრობლემა სოფელ ხირსაში. აბა რა ვქნათ, გაზი რო არ აგვაქვს, ყველაფერი დავაკეთებ ტუნელზე. ევროინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის ვიზიტი ყვარელში, რა საკითხებზე ისაუბრა დავით ფაქრაძე მოსახლეობასთან. ლარის კურსი ყოველდღიურად უფასურდება, რა პრობლემებს შეუქმნის დოლარის გაზვირება მოსახლეობას. რალი ჩვენი. ძალიან თურითარებაში ჩავარდება ხალხი. დედოფლის წყაროელმა მესაზღვრეებმა ლეიკემი და დაავადებული ბავშვებისთვის სისხლი გაიღეს. ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. აქცია კახიფარში მოსახლეობამ ბაღის მენეჯერად ვაჩნაძიანელი მაკა ჩაკვეტაძის დანიშნა გააპროტესტა. ისინი მის გათავისუფლებას და ახალი მენეჯერის შერჩევას ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი სააღმზრდელო პროცესის ჩაშლით იმუქრებიან. ნახეთ ერთ-ერთ ეთრაცის სიუჟეტი. არ გვინდა სხვა სოფლელი, იმიტომ რომ ჩვენ სოფელში ხვალ განათლებული ახალგაზრდები. ასეთი ხმაური იყო დღეს კახიფარში. მშობლებმა საბავშვო ბაღში ახალ მენეჯერად ვაჩნაძიანელი მაკა ჩაკვეტაძის დანიშნა გააპროტესტეს. როგორც ამბობენ, ამ თანამდებობის დასაკავებლად განცხადება კახიფრელმაც შეიტანა, თუმცა ხელმძღვანელობამ ის არ დააკმაყოფილა. მშობლები ვარაუდობენ, რომ მაკა ჩაკვეტაძე ნაცნობ მეგობრობით დაინიშნა. ვაჩნაძიანიდან მოვიდა დაინიშნა მენეჯერი. განცხადება ჩვენი სოფლიდან შეტანილია, ამას რეაქცია და რეაგირება არ მისცეს. ვიყავთ ამისთან კრიშა თუ ამისთან ქრთამები აიღეს ალბათ, თორე არც კონკურსი ჩატარებული, არც განუხილიათ განცხადებები. რომ მივედით გითხრეს, რომ 20 განცხადებაო, ის 20 განცხადება უჯრაში უდევთ, არც ერთი განცხადება არ განხილულა. ლელასთანაც არის დატოვებული ჩემი განცხადება და არანაირი რეაგირება არ მოყვა. აი ამას ვაპროტესტებ. დაგვასაქმონ კახიფრის ახალგაზრდობა, რომელსაც აქვს უმაღლესი განათლება, ჩვენ არ გვინდა სხვა უსამართლობას ვერღარ ამიტან თანდეს. შრომიდან არ ვაჩნაძიანის ცხოვრები არ გვინდა, ჩვენ გვინდა ჩვენი სოფლის ადგილობრივი დასაქმება. მშობლების პროტესტის მიუხედავად დღეს სააღმზრდელო პროცესი არ ჩაშლილა, თუმცა ისინი ამბობენ, რომ თუ მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება და სხვა მენეჯერი არ დაინიშნება, ორშაბათიდან ბავშვებს ბაღში აღარ მიიყვანენ. ჩვენ ვაპროტესტებთ იმას, რომ გვინდა ჩვენი ცხოვრები დასაქმდეს. ამის გამო არ ვაპირებ ორშაბათს ჩემი შვილი მივიყვანო ბაღში. მენეჯერი მოვიდა სრულიად მოულოდნელად, ისე რომ კახიფრელი მოსახლეობა აზრზე არ ვიყავით. უმეტესი საზრი არის, რომ ბავშვები თქვათ არ მივიყვანოთ ბაღში. კახიფარის ბაღში ახალი მენეჯერის დანიშნა მას შემდეგ ახდა საჭირო, რაც ფილიალები დამოუკიდებელ ბაღებად ჩამოყალიბდა. მაკა ჩაკვეტაძე მოვალეობას უკვე მესამე დღეა ასრულებს. აღნიშნულ საკითხზე მან მხოლოდ ეს კომენტარი გააკეთა. მე უკომენტაროდ დაგტოვებთ. ხელმძღვანელობა მაიღო ეს ყველაფერი გადაწყვეტილება და სადაც შეგიძლიათ მიბრძანეთ თვითონ ისინი. ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელის განცხადებით კახიფარის ბაღის მენეჯერად მაკა ჩაკვეტაძეზე არჩევანი იმიტომ გაკეთდა, რომ მას შესაბამისი განათლება გააჩნია. ლელა თევდორაშვილი ამბობს, რომ თუ ვინმეს პრეტენზია აქვს, შეუძლია სასამართლოს მიმართოს. კახიფრის საბავშვო ბაღის ვაკანსი, მენეჯერის ვაკანსიაზე განვიხილე ორი კანდიდატურა და ამ ორი კანდიდატურიდან მივიღე, მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად სამართლიანი გადაწყვეტილება. დავნიშნე მან მაკა ჩაკვეტაძე, რომელსაც აქვს დამთავრებული თელავის უნივერსიტეტის ისტორიული ფაკულტეტი და რაც შეეხება სხვა პრეტენდენტებს, იგივე ნაზი ხვედელიძეს, მე უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ნაზი ხვედელიძის კანდიდატურა არ განმიხილავს კახიფრის საბავშვო ბაღის მენეჯერის ვაკანსიაზე. გამომდინარე იქიდან, რომ მას არ ქონია შემოტანილი განცხადება მენეჯერის ვაკანსიის დაკავების მოთხოვნით. შეგახსენებთ, რომ კახიფარის გარდა კიდევ 5 ფილიალი დამოუკიდებელ საბავშვო ბაღებად იანვრიდან ჩამოყალიბდა და ახალი მენეჯერები დაინიშნა.
Kahi Pariskan Kanskovit, Kabalshi, Ahali, Directoris, Dajnishunaze, Agar Dauben, Pirvel Sajaros Kolashi, Sastaulo Processigan, Ahalda Directoris, Lamarat, Abatadis, Ganska, David Mshoblebs, Adamasaule, Bleptan Shetak Mebashetka, Directori Azerbaijanus, Holo Isini, Kartulena, Shei, Saulian Process, Yaktiurateko, Chartuli, Samuel Subjots, Shekasenetrom Kabashi, Sastaulo Processis, Samit Retikoshet. Samuel Subjots, Akturum, Natileo, Bitmokta, Dauskeditair Tat Kuelani, Villa. Paraket, ცოტა ინფორმაციის დეფიციტი იყო, ცოტა ჭორები, ისინი ყველაფერი ერთი ერთზე გავარკვიეთ ყველაფერი და იმისთვის რომ ბავშვები არ დაზარალებულიყვნენ ამ პროტესტის გამო გადავწყვეტეთ რომ დაგვეწყოს სასწავლო პროცესი და დავიწყეთ კიდეც შეობით რომ ვისწავლეთ აზერბაიჯანის ძეგლებს და სწავლობ კიდეც. ისინი ჩემპიონები რო ქართულს ისწავლიან. Sopelis Colis, Gazis, Gzisada etimis garishem, es improblemata arastruli chamunatualiaras, es horna bochi chivian. Mosaklobisk mit helisoplevis anumangeleps, Sopelim hol, archonebis to Saxen debata dabidebebi dabidebadar cheba. Ak arts gamgeblis anumadgeneli of Mosaklobas, Mtacebelis hovelebis problematsakta, Saramos garret gamos was eritebian. Tres Nino Samnieshvili, horna bochim kopeboda. Esopeli Hornabugia, Akaurabis informatit, Mati problem with Holots in a Sarchono period, Chinterestabian Tumsat Lebia, Isashate Solar, Hamdeni Mehelis Suplebarum, Sopelshi, Ara Perigatebulo. Akaurabs asks us, Ekim Sadapiro Bebiscom Jobesebas Jerky de Nahuaritz list in Dapirden, Tumsa Sopelim, then admit over Buliarum, Kamgablis Armumat Geneliski are out, Matmir Archeoliad Gilobri, Helis Suplebaki Gamar Jobishem, Deg Hornabuchi, Agartski Chasula. არჩევნების შემდეგ ნამდვილად არც არავინ დაგვინახია, მანამდე დაპირებები ძალიან ბევრი იყო, გზაზეც, ექიმზეც, ორ კვირაში უნდა მოსულიყო ექიმი არჩევნების მერე, არანაირი ექიმი, არანაირი გზა და არანაირი სხვა არანაირი ყურადღება ჩვენთვის არ არსებობს. მიგვატოვეს ყველანაირად, არაფერი, არ წყალი ჩვენ არ აგვაქვს, ზარალი, არაფერი არ არის. არჩევნების დროს მოვლენ, ხმება აკრეფავენ, მერე წავლენ. ეგ არის მხოლოდ მაგათი ისა. Რო თანამდებობა ქონდეთ, სხვა არაფერი რა უნდა სხვა. Წყალი მხოლოდ წყაროზე მიეწოდება და ამისათვის ერთ სულზე ერთ ლარს ზაფხულში კი სამაქს სამ ლარს იხდიან, თუმცა მაინც უმთავრესი ის არის რომ ექიმი არ ყავთ. Წნორის ავადმყოფაში ჩასვლის საშუალება კი ყველას არ აქვს. Ამიტომ მცირეწლოვანი ბავშვები და მოხუცები სამედიცინო დახმარების გარეშე რჩებიან და იძულებულები ხდებიან სასწრაფო დახმარება გამოიძახონ. Უმივი ექიმი ყავდეს სოფელში სხვა უნდა მოვითხოვოთ და კლინიკასავით რაღაცა პატარა ის იყოს რომ მივიდო ყანდ ბავშვები და გავასინჯოთ. Ჩვენ გვინდა ყოველდღიური ექიმი, ელემენტური ბავშვამე უნდა. Სასრაფო მოიყვანე გუშინ წინ რა მოკვდით და სასრაფო მოიდა ეგრე მეჭერა ხელოდი მოავედი. Რაღა პრობლემა აკვდებოდი და აი გოგო იქ იყო და ფანჯერა იყურებდა ჰა მოიდა ჰა მოიდა. Მშობლები კი მოსწავლებს გათბობის არ ქონის გამო სკოლაში არ უშვებენ. ჩაკვლებულ სოფელში ვარ და არანაირი არავინ არ გვაკითხებს. Გათბობა რა გდბავს? Ის სხვა რა არ თქვა აი ამაზე აი ამაზე ძიმეგე სოფელი თუ არსებობს სადმე? არანაირი. Რატო არ გაუშვიდა გათბობა გუშინ არ ყოფილა? Ხორნაბუჯის საჯარო სკოლის საკლასო ოთახებში არ შეგუშვეს, თუმცა შენობის გარედან კარგად ჩანს რომ ღუმელი ჩამქრალია. Კვამლი კი მხოლოდ სამასწავლებლოდან გამოდის. Камера რომ არ გადაიღოს და პირადად მე რომ მაჩვენე საკლასო ოთახი სადაც არის. ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა კამერა გადაიღებს თუ არა, მაგრამ ისა ერთი მარინა გამოვიდეს. Სიღნაღის გამგებელი კი ხორნაბუჯელებს პასუხობს რომ ექიმს და მისთვის ერთი ოთახის გამოყოფას ასე სწრაფად ვერ მოახერხებდა, თუმცა დაპირებების შესრულებას დღეს კიდევ ერთხელ ჩვენი ეთერითაც დაპირდა. Წყალი წყლის საკითხი მოუგვარდებათ რაც იოპირდით. Амбулатория აუცილებლად ექნებათ. Მე როგორ არ ყოფილი ახლა შეიძლება ვინც შეხვდათ ის ვერ ამნახე, მაგრამ მე ჩასული ვარ მაგა ჯემალი ხატიაშვილი იქაც ხოროს იქა ვიკაცია ერთი ორჯერ მაინც ვნახე ის კაცი იმათ მიდურებში ვიყავი იქ სოფელში ვიყავი და მე კრება არ ჩამიტარებია ნამდვილად, მაგრამ როგორც სოფელში არ ყოფი ვარ და ერთი საჯარო ოფიცერი მაინც ვარ ნამყოფი. სიღნაღის დათვალიერების შემდეგ ალბათ ძნელი წარმოსადგენია რომ სიღნაღის რაიონის ამ სოფელში ასე ამდენი პრობლემები ცხოვრობენ. Აქაურების აზრით ადგილობრივი ხელისუფლება მათთვის არ მუშაობს. ფასდობა ყველა გარბის და აი მომავალთაობასაც აღარ უნდა უკვე აქ ყოფნა. ბუნებრივი აირის გარეშე დარჩენილი კიდევ ერთი სოფელი და პრობლემები ხირსაში. აქ წინასაარჩევნო დაპირებებით დაიმედებული მოსახლეობა სოფლის გაზიფიცირებას დღემდე ამაოდელის. Იმის მიუხედავად, რომ სოფელში მილები და მრიცხველები უკვე დამონტაჟებულია, ბუნებრივი აირი მაინც არ აქვთ. Არადა ამბობენ, რომ ზამთრის გატანა უჭირთ. ვერა იაშვილის სიუჟეტი ხირსადა.
დავკნათ გაზი რო არ აგვაქვს ყველაფერი და ვაკეთებ ტუნელზე. როზა მელეშიან სადილის მომზადება ისე ღუმელზე უწევს, რადგან ბუნებრივი აირი ჯერ ისე ვარ აქვთ. მას და მის თანასოფლელებს 6 თვის წინ წინასაარჩენოდ მართალია რაიონის გამგებელი სოფლის გაზიფიცირებას დაპირდა, თუმცა როგორც აქაურები ამბობენ, დაპირება დარჩა. ხირსაში მხოლოდ გაზის მილები და მრიცხველები დააყენეს, გაზი კი სოფელს დღემდე არ აქვს. გაზი რო ქონდოდა, კანიშნა შეღავათ იქნებოდა იმაზე ღუმელზე. შეშაც პრობლემა არ აქვს შეშისისაც. რო შეშაზე გავაკეთოთ ყველაფერი. გაზი უფრო ჩვენ გვაწყობს გაზი. ხირსაში ამბობენ, რომ გაზის გარეშე უჭირთ ზამთრის გატარება და გამგებელს წინასაარჩევნო დაპირების შესრულებას თხოვენ. გააკეთეს ამ 4-ის ტრუბებით ჩაყარეს რაღაცა, მე არჩევნობა დამთავრდა და გაზიც გაჩერდა. მიწაში აი ისევე ჩაყარეს და სახლებში არ არის გაყვანილი. სოჩიკებიც დაყენებულია, მაგრამ არ არის სახლებში გაყვანილი. ეს ხუთები დააყენეს, კანავო ამოთხარეს, შლანგი გაფინეს, ყველაფერი გააკეთეს და რა ვიცი მე, გაზი კი გვითხრეს მალე გექნებათ, მაგრამ დღეს დღეობით არც გაზი გვაქვს და არც მოსულან და არც წასულან. ყეში დადის თითქმის უყველა, ვინც აქ არის, რომ არ არის იმის საშუალება, რომ გაზი გამოუშვან და ადამიანი გათბეს გაზით. თუ როდის აპირებ წინასაარჩენო დაპირების შესრულებას, ამის გასარკვევად სიღნაღის გამგებელს მიუმართეთ. გამგებლის გადასაწყვეტი არ არის. ეს გააკეთა სახელმწიფო, ანუ სახელმწიფომ გადასცეს კერძო კომპანიას, რომელიც მოემსახურება ამ ქსელს, ამ 12 კილომეტრიან ქსელს. თუ თქვენი გადასაწყვეტი არ იყო, თქვენ რატო დაპირდით მაშინ? მთავრობა რაშუაში არის. ეს საქმე მე შუამდგომლობა აღძარი ამ საკითხზე. ერთხელ ორჯერ ქონების მართვის სააგენტოში და მიდის მოლაპარაკების პროცესი, რომელსაც თავის დრო ჭირდება და თავის პერიოდი აქვს. მე ეს ხერხი კი არ მიჭირავს, რომ გადავწე. გაკეთებულია უბრალოდ ამ კომპანიებს შორის მიმდინარეობს მოლაპარაკება, თუ რა ეტაპზე უნდა გადაიცა და რა პირობებით უნდა ამ პირობებზეა ლაპარაკი. ხერხის მოსახლეობა კი სოფელში ბუნებრივი არის, დროულად შეყვანას ითხოვს. ევროინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის ვიზიტი ყვარელში, რასაკითხებზე ისაუბრა დავით ფაქრაძე მოსახლეობასთან. ლარის კურსი ყოველდღიურად უფასურდება, რა პრობლემებს შეუქმნის დოლარის გაძვირება მოსახლეობას. ბრალი ჩვენი. ძალიან სრული ვითარებაში ჩავარდება ხალხი. დედოფლის წყაროელმა მესაზღვრეებმა ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის სისხლი გაიღეს. ევროინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის ვიზიტი ყვარელში, დღეს დავით ბაქრაძე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, ფერმერებსა და მოსახლეობას შეხვდა და მათ საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმებაზე, ევროინტეგრაციის პროცესის მიმდინარეობაზე, თავისუფალ ვაჭრობასა და ევროკავშირის მხრიდან სოფლის რეფორმის განხორციელებაზე ინფორმაცია მიაწოდა. დღესვე მინისტრი თელავში არასამთავრობო სექტორს, მედიისა და აკადემიური წრეების წარმომადგენლებსაც შეხვდა და მათთან ვიზების ლიბერალიზაციის საკითხზე ისაუბრა. გაგრძელდება შეხვედრები რეგიონებში, მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან, მცირე საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან, სოფლის მეურნეობის მესვეურებთან და გაგრძელდება ის კომუნიკაცია და ის განმარტება, თუ რა კონკრეტულ სარგებელს მიიღებს თითოეული მათგანი იმ პროცესებით, რაც გულისხმობს ევროინტეგრაციას, ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციას, ფორმა და ყოველთვიური თავისუფალი სივრცის ჩათვლით. დღევანდელი შეხვედრა ძალიან საინტერესო იყო, დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს ქვეყანაში დღევანდელ პირობებში, როგორც დღეს საქართველოს და მინისტრების ევროპის გზაზე, ევროპის ოჯახისკენ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ხუნდა. ამ შეხვედრას ძალიან კმაყოფილი დავრჩი მინისტრის გამოსვლით, დიდი მადლობელი ვარ ამ ლამაზი დღევანდელი დღით. ლარის კურსი ყოველდღიურად უფასურდება, დღეს კომერციულ ბანკებსა და სავალუტო ჯიხურებში 1 დოლარის ღირებულებამ 2 ლარს მიაღწია. სასუსათო მაღაზიებში ირწმუნებიან, რომ ამის მიუხედავად პროდუქტზე ფასები არ გაზრდილა, თუმცა მოსახლეობა ისევ მოსალოდნელ პრობლემებზე ალაპარაკდა. გურჯაანში ფიქრობენ, რომ ლარის გაუფასურება მათ სოციალურ მდგომარეობას კიდევ უფრო დაამძიმებს. გახსენებთ, რომ ლარმა გაუფასურება გასული წლის ნოემბრის ბოლოდან დაიწყო, 2013 წლის 1 ნოემბერს ლარის გაცვლითი კურსი დოლართან მიმართ ტებაში 1 ლარი და 67 თეთრი იყო. ოჯახში ორი პენსიონერი ვარ, დამდენი გადასახადები, ალბენი წამლები, აი ხოლმე გადასახადზე მივდივარ, ვერ გაარკვევ რა რამდენი დარჩება ბოლოს, რომ ადამიანმა იარსებოს.
ძალიან სურვითარება შეავარდება ხალხი ძალიან. ეს არ ვიცი, როგორ გადაიტანს ხალხი. მისაც კრედიტი აქვს, ის თავისთავად დამოკიდებულია ამ დოლართანაც და კონკურსის ცვალებადობასთან დაკავშირებით ის იქნება პრობლემა. ჯერჯერობით ვერაფერი და მერე დაძვირდება სულ ყველაფერი. ბრალი ჩვენი. ანუ რა პრობლემები შეგექმნება? ყველაფერი ხელფასი რო არ იმატებს, პენსია რო არ იმატებს და პროდუქტი რო ძვირდება. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ჩვენი პრობლემებია. ჯერ არ შესვლა მაღაზიებში რა ხდება, არ ვიცი დღეს და დღეს რა, ახლა უნდა შევიდეთ, მაგრამ ეს რო კარგი არ არის ჩვენთვის, თავისთავად ცხადია. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის დედოფლის წყაროს სამმართველოს 50-ზე მეტმა თანამშრომელმა ლეიკემი დაავადებული ბავშვებისთვის აქციის გაიღე სისხლი გადაარჩინეს სიცოცხლის ფარგლებში სისხლი გაიღო. სასაზღვრო პოლიცია უკვე ორი წელია თანამშრომლობს იაშვილის კლინიკასთან არსებულ სისხლის ბანკთან და მომავალშიც გეგმავს ლეიკემი დაავადებული ბავშვების დახმარებას. აღნიშნულ ღონისძიებაში შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაწილეობის მიზანია ლეიკემი დაავადებული ბავშვებისთვის საჭირო სისხლისა და სისხლის კომპონენტების დეფიციტის შემცირება. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის მეოთხე სამმართველოს დედოფლისწყაროს პირადი შემადგენლობა უერთდებით აქციას და ვაბარებთ სისხლს ლეიკემიით დაავადებულ ბავშვთა დასახმარებლად. სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლებმა იაშვილის კლინიკის ლეიკემიით დაავადებული ბავშვების დასახმარებლად აქციაში გაიღეს სისხლი გადაარჩინა ბავშვების სიცოცხლე, მიიღეს მონაწილეობა, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდით და სხვებსაც მოუწოდეთ, რომ აღნიშნულ აქციაში მიიღონ მონაწილეობა და გაიღონ სისხლი. ახლა კი თამარ ჭანყოშვილი გვიამბობს, თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები რეგიონს გარეთ. შინაგან საქმეთა მინისტრმა თანამდებობა დატოვა. სახალხო დამცველი იური ვაზაგაშვილის მკვლელობის საქმეს მონიტორინგს გაუწევს. აუცილებელია გარკვეული მექანიზმი შეექმნას ქვეყანაში, რომელიც მოახდენს უკვე ძალაში შესული განაჩენების გადახედვის შესაძლებლობას. მოგესალმებით და იმ ძირითად მოვლენებს გაგაცნობთ, რაც დღეს რეგიონს გარეთ ვითარდებოდა. ალექსანდრე ჭიკაიძე შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობიდან გადადგა. ამის შესახებ უწყების ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი. ალექსანდრე ჭიკაიძე საქართველოს პრემიერ-მინისტრს მიმართავს და მიზეზად ბოლო დროს მის მიმართ წაყენებულ ბრალდებებს ასახელებს, თითქოს და მინისტრი ხელს აფარებს ზურა ვაზაგაშვილის მკვლელებს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ბრალდება არ შეესაბამება სიმართლეს, მე ვგრძნობ მორალურ პასუხისმგებლობას და ვტოვებ დაკავებულ თანამდებობას. ნათქვამია ალექსანდრე ჭიკაიძის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. სახალხო დამცველი იური ვაზაგაშვილის მკვლელობის საქმეს მონიტორინგს გაუწევს. უჩან ანუაშვილი მიიჩნევს, რომ სამართალდამცავი ორგანოების მიმართ ნდობა იური ვაზაგაშვილის საქმის გამოძიებაზეა დამოკიდებული. აქვე სახალხო დამცველი განმარტავს, რომ მომხდარმა ძველი საქმეების გამოძიების საკითხი წინა პლანზე კიდევ ერთხელ წამოწია. ამ სამწუხარო ტრაგედიამაც კიდევ ერთხელ წამოწია და დააყენა დღის წესრიგში ძველი საქმეების გამოძიების აუცილებლობა. აუცილებელია გარკვეული მექანიზმი შეექმნას ქვეყანაში, რომელიც მოახდენს უკვე ძალაში შესული განაჩენების გადახედვის შესაძლებლობას, რომ მოხდეს ამ დაუსრულებელი გამოძიებების, გაჭიანურებული გამოძიებების დასრულება ქვეყანაში და ეს საკითხი, მე ვფიქრობ, ახლა მაინც უნდა დადგეს დღის წესრიგში. სახალხო დამცველის აპარატმა საზოგადოებას 2014 წელს გაცემული და შესრულებული რეკომენდაციების შედეგებიც გააცნო. ანგარიშის პრეზენტაციისას სახალხო დამცველმა განაცხადა, რომ ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების დონეზე სხვადასხვა უწყებებსა თუ თანამდებობის პირებს ჯამში 154 რეკომენდაცია და წინადადება გაეგზავნა. აქედან 35 ნაწილობრივ შესრულდა, 22 არა, ხოლო 28 მათგანზე ომბუდსმენის აპარატს პასუხი არ მიუღია. აქ არის რა თქმა უნდა რეკომენდაციები, რომლებიც შესრულდა, მაგრამ კონკრეტული შედეგი არ დადგა. მაგალითად იყო არაერთი რეკომენდაცია პროკურატურის მისამართით, რომელიც ეხებოდა გამოძიების დაწყებას. რიგ შემთხვევებში გამოძიება დაიწყო, მაგრამ კონკრეტული შედეგი არ დადგა. ანუ იქიდან გამომდინარე, როცა საუბარია რეკომენდაციების შესრულებაზე, ჩვენ ვეცადეთ ერთგვარი ტენდენციები გამოგვეკვეთა. გამოიკვეთა უწყებები, სადაც არის გაზრდილი საჩირების რაოდენობა და რეკომენდაციების რაოდენობა. ესენი არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, საჩირდასრულების სამინისტრო. ამ სამი უწყების მისამართით განსაკუთრებით არის გაზრდილი რეკომენდაციების რაოდენობა. არა, სახალხო დამცველის რეკომენდაციებში ჩვენ ვართ მეორე ადგილას, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ვართ უწყებას, სადაც რა თქმა უნდა საჭიროა გაღრმავებული ყურადღება სახალხო დამცველის და სხვა უფლებადამცველების მხრიდან. მინდა მოგახსენოთ, რომ ის რეკომენდაციები, რომელიც უკავშირდება კონკრეტულ პიროვნებებს,
რომელიც არ უკავშირდება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, შეძლებს დაგვარად უმოკლეს ვადაში სრულდება, არის რეკომენდაციები, რომელიც უკავშირდება კონკრეტულად დაწესებულებაში არსებულ პირობებს. საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილემ ბრიუსელში ნატო შტაბინაში ოფიციალური ვიზიტი დაასრულა. ლევან ღირსიაშვილმა ნატო საქართველოს კომისიის ხდომაში მიიღო მონაწილეობა, სადაც თავდაცვის დაგეგმვისა და მიმოხილვის პროცესის შეფასების დოკუმენტის განხილვა გაიმართა. 28 პლუს 1 ფორმატში გამართულ შეხვედრაზე საქართველოს თავდაცვის სფეროში განსახორციელებელი და მიმდინარე რეფორმები ნატოს წევრი ქვეყნების მიერ დადებითი შეფასება. ბრიუსელში 28 პლუს 1 ფორმატში გაიმართა საქართველოს ნატოს კომისიის ხდომა. საქართველოს საკმაოდ მაღალი შეფასება მიიღო ნატოსთან ინტეგრაციის გზაზე ნატოს წარმომადგენლების და პარტნიორი ქვეყნების მხრიდან. ასევე გამოვყოფდი შეხვედრებს, მაღალი დონის შეხვედრებს ნატოში, რომელიც გაიმართა ბრიუსელში ჩვენი ვიზიტის დროს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ბატონ ჯეიმს აპატურაისთან გამართული შეხვედრა, სადაც ნატოს გენერალური მდივნის წარმომადგენელმა კავკასიისა და ცენტრალური აზიის რეგიონში საქართველოს აღუთქვა მტკიცე მხარდაჭერა იმ გზაზე, რასაც ჰქვია ნატოსთან მჭიდრო ინტეგრაცია და არსებითი პაკეტის განხორციელება. ასეთი იყო დღეს რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენები, მე გემშვიდობებით ნახვამდის. მეთევზეებმა იშვიათი სახეობის სვიგენი დაიჭირეს. ოპტიკური ილუზია, ვიდეო, რომელიც ფიზიკის კანონებს ეწინააღმდეგება. გამოშვებას უცხოეთი ამბებით განვახსოვთ. უკრაინაში რუსეთის ქმედებებმა მსოფლიო წესრიგი დაარღვია, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ჩამოყალიბდა. დოიჩე ველეს ინფორმაციით ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა დავოსში მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე გამოსვლისას განაცხადა. ისევე თქმით, რუსეთისთვის ეკონომიკური სანქციების გაუქმება შეუძლებელია ბერლინში ნორმანდიული ოთხეულის მოლაპარაკებების შემდეგაც კი. ისევე მტკიცებით, რუსეთის წინააღმდეგ მზღუდავი ზომები მაშინ მოიხსნება, როდესაც ის მიზეზები აღარიარსებებს, რის გამოც სანქციები დაწესდა. უკრაინელმა სამხედროებმა დონეცკის აეროპორტში მხოლოდ ძველი და ახალი ტერმინალები დატოვეს. აეროპორტის ტერიტორიის დიდი ნაწილი და თავდაცვითი პოზიციები კვლავ მათი კონტროლის ქვეშ არის. ამის შესახებ ბატალიონ მემარჯვენე სექტორის წარმომადგენელმა უკრაინის ტელეკომპანიასთან საუბრისას განაცხადა. მისივე ინფორმაციით, აეროპორტის განადგურებული ნაწილებიდან გარდაცვლილი უკრაინელი სამხედროების გამოყვანა ვერ ხერხდება, რადგან აეროპორტის ტერიტორიაზე საბრძოლო მოქმედებები არ წყდება. ცუხელ საუდის არაბეთის 91 წლის მეფე აბდულა იბნ აბდულ აზიზ ალ საუდი გარდაიცვალა. მონარქი პნევმონიის დიაგნოზით საავადმყოფოში გასული წლის მიწურულს იმყოფებოდა. გარდაცვლილი მონარქი შეცვალა მისმა ძმამ 79 წლის მემკვიდრე პრინცმა სალმან იბნ აბდულ აზიზ ალ საუდმა. ახალმა მეფემ თავის მემკვიდრეც 71 წლის პრინცი მუკრინი დაასახელა. ნავთობის მსოფლიო ბაზარი ახალი მონარქისაგან სანავთობო პოლიტიკის ცვლილებას არ ელის, თუმცა მცირეოდენი გაურკვევლობის მოლოდინში ნავთობზე ფასებმა საშუალოდ 2-3% მოიმადა. ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც უცნაურმა ბლოგმა და ზოოკლუბმა გაავრცელა. ავსტრალიელმა მეთევზეებმა იშვიათი თევზი დაიჭირეს. იგი ეგრეთ წოდებული გოფრირებული სვიგენების უძველეს სახეობას მიეკუთვნება. მისი სიგრძე 2 მეტრს აღწევს, ხოლო პირში 25 რიგად განლაგებული 300 კბილი აქვს. თევზი ატლანტისა და წყნარი ოკეანის ტროპიკულ და ზომიერ წყლებში 1000 მეტრ სიღრმეში ბინადრობს. მის ძირითად რაციონს კალმარი წარმოადგენს. ადამიანისთვის იგი საშიში არ არის, სვიგენი მთელი წლის განმავლობაში მრავლდება. ცოცხლად მშობიარია, ხოლო ნაყოფს მუცლი 3.5 წლის განმავლობაში ატარებს. ეს სახეობა დაახლოებით 95 მილიონი წლის წინ წარმოიშვა. როგორც ყველამ ვიცით, ფიზიკის ყველა კანონის თანახმად წყალს მაღლა დინება არ შეუძლია, თუმცა ეს ვიდეო ამაში დაგვაფიქრებს. თუმცა რთული მისახვედრი არაა, რომ ეს ყველაფერი ოპტიკური ილუზიაა. ვიდეო, რომ სხვა მხრიდან ყოფილიყო გადაღებული, ის ისეთი ეფექტური არ იქნებოდა. ეს ვიდეო კი მისი შესაძლო ახსნაა. კლინტფუდის ფილმი განსჯის საგანი გახდა, გამოშვებაში კი ასევე ნახავთ. საბერძნეთის თასის გათამაშებაზე ქართველებმა თავი გამოიჩინეს.
და ბოლოს ინფორმაცია კულტურისა და სპორტის შესახებ. ინტერნეტ მომხმარებელმა შეამჩნიეს, რომ კლინტ ისტვუდის ახალ ფილმში ამერიკელ სნაიპერში შვილის როლი პლასტმასის თოჯინა მითამაშა. საზოგადოება საინტერესებს, რატომ გამოიყენეს $58 მილიონ ბიუჯეტის მქონე ფილმში თოჯინა. ამერიკელი ფილმი ოსკარის 6 ნომინაციაზეა წარდგენილი, მათ შორის მამაკაცის საუკეთესო როლსა და საუკეთესო ფილმზე. საბერძნეთის თასის გათამაშების პირველ მერვედფინალურ მატჩში გიორგი მერებაშვილისა და გიორგი ლორიას ოფიმ გასვლაზე 4-0 მოუგო. პანთრაკიკოს და მეოთხედ ფინალში გავიდა. სპორტალჯის ინფორმაციით კლუბის ხელმძღვანელობასა და ქართველ ფეხბურთელებს შორის პრინციპული შეთანხმება შედგა. ზაფხულში სპორტსმენები ფინანსური კრიზისის გამო გუნდს დატოვებენ. იტალიის თასის მერვედფინალის ბოლო დაპირისპირება გაიმართა, რომელშიც ნაპოლი მხოლოდ პენალტების სერიაში შეძლო უდინეზეს დამარცხება. ნეაპოლში გამართული მატჩის ძირითადი და დამატებითი დრო ფრედ 2-2 დასრულდა. პენალტების სერიაში მასპინძლება 5-5 დარტყმა უნაკლოდ შეასრულეს, ამიტომ იტალიის თასის მეოთხედ ფინალში ერთმანეთს მილანი, ლაციო, პარმა, იუვენტუსი, ინტერი, ნაპოლი და რომა, ფიორენტინა დაუპირისპირდებიან. ახლა კი ნახოთ, როგორი ამინდი იქნება ხვალ. დელი გამოშვება დასრულდა, ნახვამდის.